მოგესალმებით ჩვენი YouTube არხის მაყურებლებო, მოგესალმებით ბატონო გელა. დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ და განვიხილავთ. თუ შეიძლება პირველ კითხვას დაგისვამთ. კი ბატონო. ბატონო გელა, რას ურჩევდით კომპანიის დამფუძნებლებს თუ რა კრიტერიუმებით უნდა მოხდეს კადრების შერჩევა? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ეს მნიშვნელოვანი კითხვაა. მოყურე როგორ არის? მე როგორც დამფუძნებელი, ყველა დამფუძნებელმა უნდა გააფრთხილოს, დაავალოს დირექტორები, რომ ახალგაზრდებს ჩვენ უნდა მივცეთ შანსი, რომ დაიწყონ მუშაობა. ახლა ჩვენ როცა ვამბობთ, რომ მოდის ახალგაზრდა ვთქვათ და 22 წლისაა, არა აქვს ის გამოცდილება და ეუბნებიან, რომ შენ უნდა გქონდეს ესეთი გამოცდილება, საიდან ექნება გამოცდილება? თუ შენ არ მიეცი შანსი. თუ მე არ მივეცი შანსი, საიდან უნდა დაიწყოს გამოცდილება, საიდან ექნება? მერე ეს ახალგაზრდებს უვარდებათ გული და ყველგან სადაც მივიდა გამოცდილებას იძახიან, ხო? უვარდება მერე ახალგაზრდას გული და ამიტომაა რომ მიდიან უფრო სხვა ქვეყნებში სამუშაოდ. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი და მე მინდა ვთხოვო, რომ ახალგაზრდებს მიეცით შანსი, ამუშავეთ, აჩვენეთ, ასწავლეთ და ხვალ ზეგ ისინიც პროფესიონალები იქნებიან, ხო, ქართველები ხო იცით როგორები არიან, ადვილად ითვისებენ ყველაფერს. და დარწმუნებული ვარ, ესე ჯობია, მაგრამ ეს ყოველთვის მაინც უნდა უთხრას დამფუძნებელმა. ახლა დირექტორი იცით თქვენ, დირექტორი მაინც არის დაქირაებული ადამიანი და მას ის უყურებს თვის ბოლოს ყოველთვის ახლა რაც არ უნდა ეწყინონ ესეა, თვის ბოლოს უყურებს და ხელფასი აიღოს და დანარჩენი მაინც და მაინც არ აინტერესებს. მთავარია პროფესიონალი მოიყვანონ და გადაუხადონ დიდი ფული და არ არის ეს ესე. უნდა მოიყვანო ახალგაზრდა, სამჯერ უნდა ახსნა ახალგაზრდას და ნებისმიერ საქმეს გააკეთებენ. არ არის ეს პრობლემა. მადლობა. ნამდვილად მართალი ხარ, ჩვენს კომპანიაში ძალიან ბევრი რეზიუმე შემოდის. თქვენ ნამდვილად შეიძლება ჩვენმა მაყურებლებმა არ იციან და მოდი ვუთხრათ, რომ თქვენ ძალიან ჩახედული ხართ ყველა საკითხებში, უშუალოდ მონაწილეობთ ყველაფერში და გვერდში უდგახართ ახალგაზრდებს. ნუ იმაზე ლაპარაკი ზედმეტია თუ როგორი მეგობრული დამოკიდებულება გაქვთ კოლეგებთან. თქვენ გაქვთ ასევე ის მოსაზრება და ძალიან წუხართ იმ ფაქტზე, რომ ახალგაზრდები დიდი რაოდენობით გაედინებიან საქართველოდან სხვა ქვეყნებში. რა აზრის ხართ ამ ყველაფერზე? მადლობთ. მე კიდევ დამფუძნებლებთან მექნება თხოვნა. მე დიდი გზა გავიარე. ბევრს რო გონია რომ რაღაც გზა გავიარე, იმის გარდა კიდე ბევრი გზა გავიარე და ეს საქმე კარგად ვიცი. მსოფლიო გამოფენის წევრი ვარ, ბიზნეს ასოციაციის წევრი ვარ და თქვენ იცით რომ ნახევარი მსოფლიო არ მაქვს დატოვებული, ყოველ თვე სადღაც ვარ და მე ყოველთვის მესმის, ვისმენ, უყურებ და როგორ ჯობია მე ვიცი. უყურე როგორ არის. აი მაგალითად მოდის სივები. ხო განვიხილეთ ერთი საკითხი. აი სივი ხო? მოდის სივი. კი ბატონო. ახლა როცა ადამიანი მოდის და 5 წლის განმავლობაში 12 სამსახური რო აქვს შეცვლილი, ეს არ არის, ამას არ უნდა მუშაობა. 5 წლის განმავლობაში ადამიანმა 12 სამსახური არ უნდა შეიცვალოს. მაგრამ რას ურჩევ, ვთქვათ, დამფუძნებლებს? აი ამ წუთიდან ბევრმა არ იცის. კიდევ დირექტორებზე ვამბობ, დირექტორს იმდენად არ აინტერესებს. დამფუძნებლებს ურჩევ, რომ 10 წლის განმავლობაში სამსახურში რომ მიიღეს თანამშრომელი, ვთქვათ, აი მაგალითი ავიღოთ. აი ეს ადამიანი, რო ჩემთან მოდის და იძახის, რომ აგერ 23 წლის არის და 6 სამსახურია გამოცვლილი სამ წელიწადში, ხო? და დირექტორი პირდაპირ ღებულობს, იმიტომ რომ მეტი თანამშრომელი არ აყავს საქართველოში, არ არის იმდენი მოთხოვნა დიდი ამ თანამშრომლებზე და მოდი, მოდი, მოდი და ღებულობს დაუშვათ სამსახურში, მაგრამ არა, ესე არ უნდა გააკეთოთ. აი ამ წუთიდან დამფუძნებელმა უნდა გააფრთხილოს დირექტორი, რომ მოატანიეთ ყველას ბოლოს სამსახურიდან საბუთი. დახასიათება. და თქვენ ნახავთ. ნახევარი საბუთს ვერ მოიტანს. ან გაშვებულია, ან ის შემოგზავნილი იყო, ან და ბევრი რამ, ახლა აქ ვერ ვიტყვი ბევრ რამეს, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ რატომ არის კომპანიებში პრობლემა? კომპანიებში იმიტომ არის პრობლემები, რომ დამფუძნებლები არიან და არ ერევიან, ხო? 27 წლის მერე დამფუძნებელი ვარ, ხო? არ ერევიან და უნდა ჩაერიონ. უნდა დამფუძნებელი ჩაერიოს და დირექტორი უნდა აკონტროლოს რეალურად. და დირექტორს უნდა უთხრას, რომ კაცო, შენ როცა ადამიანს ღებულობ სამსახურში, მოდი გადაამოწმე ეს. აი უყურე როგორ არის. ჩემი სამსახურიდან მიდიან, უშვებთ ჩვენ, იმიტომ რომ იმან ისეთი რამ გააკეთა, რომ ვერ გავაჩერებთ სამსახურში. და მიდის ჩვენს კონკურენტთან და იქ ყვება ყველაფერ ჩვენ ამბავს. იქიდან ჩვენთან მოდიან და ზიან და ყველაფერს მოგიყვებიან. აი ეს არის უბედურება. ეს არაფრით არ შეიძლება. ამიტომ არის ერთი რამ. სად არის ახლა უსაფრთხოების სამსახური? რომელ კომპანიას ყავს საქართველოში უსაფრთხოების სამსახური? არც ერთს. იმიტომ რომ კანონით აკრძალულია რა, როგორ უნდა გადაამოწმო ახლა შენ კოტე მაგალითად, საიდან, როგორ როგორ უნდა გადაამოწმო? მითხარი, ვერ გადაამოწმო, იმიტომ რომ ხელი არსად არავის არ მიუწვდება. ამიტომ ერთ-ერთი გამოსავალი არის ბოლო სამსახურიდან მოატანიე ცნობა, დახასიათება და რომ მოგიტანს, ისიც გადაამოწმე. ეს არის თუ არა ნამდვილი. და თქვენ ნახავთ, ჩათვალე ნებისმიერ კომპანიაში 20% მაინც 30% მაინც ცნობას ვერ მოიტანს. რატომ? იმიტომ რომ ეს ჩვენ ბევრჯერ გადავამოწმებთ და ბევრჯერ გავაკეთებთ. ერთ მაგალითს მოგიყვებით. ერთი გოგონა ერთი სამსახურიდან გამოაგდეს. და რომ ითხრა გამომაგდესო, მეწყინა. და ყველაფერი გაუკეთე მას. ყველაფერი გაუკეთე, რომ მას დაჩაგრულად თავი არ ეგზნო. მაგრამ რაც მეტი პატივი ვეცი, ხო იცი ნათქვამი როა. წყილსო ფეხზე დაისვამო და თავზე რო აცოცნებაო, ეს მოუვიდა და ჩვენც დაჩქარებული წესით გავუშვით. წარმოიდგინე ერთი ახალგაზრდა გოგონა ერთი სამსახურიდან გამოაგდეს და მე ადამიანი, რომელმაც ყველაფერი გაუკეთე, იძულებული ვიქნები, რომ ვიქენი, რომ სამსახურიდან გამეშვა. აი ესე არ უნდა გააკეთოთ. მე მინდა ვთხოვო ახალგაზრდებს. კომპანიაში როცა მოდიხარ, კომპანიაში არის წესდება, წინასწარ წაიკითხეთ წესდება, ნახეთ, გინდათ ეს სამსახური, უნდა იმუშაოთ. რატომ არიან ახალგაზრდები ჩვენთან რომ მუშაობენ? ჩვენთან მოდიან ახალგაზრდები, საერთოდ ნამუშევარიც არ არიან, მაგრამ მე ყველაფერს ვასწავლი, ხო? ვასწავლი, რომ ის გახდეს, თუ უნდა მას, რომ ის გახდეს ბიზნესმენი, მე მაგას გავხდი. 6 თვეში ყველაფერს ვასწავლი, რაც უნდა რეალურად იცოდეს ბიზნესში, მაგრამ ესე რომ შენ ყველაფერს გაუკეთებ და მერე მიდის და შენს ინფორმაციას სხვას აძლევს, ესე არ შეიძლება. მას ჩვენ არასდროს კარგ საბუთს არ მივცემთ. თუ ადამიანს წასვლა უნდა, არ წერია იქ, რომ ერთი თვით ადრე განცხადება უნდა დაწეროს და ესე შემდეგ და მივცემთ რაც ეკუთვნის იმ საბუთს, ხო ესეა? აქედან გამომდინარე, მე ვთხოვ ყველა დამფუძნებელს, რომ აი ამ წუთიდან დამიჯერეთ. აი თქვენს კომპანიებში, სადაც არის პრობლემები, ზუსტად იმიტომ არის პრობლემები, რომ არ თხოვულობთ დახასიათებას. ჩვენ ახლა გავუშვით სამი ადამიანი, ერთი გოგო, ორი ბიჭი. და ორივე წავიდა ჩვენ კონკურენტ სამსახურში და ოღონდ გაიგეს, რომ ჩვენგან გაგდებულია, ეგრევე მიიღეს, იმიტომ რომ ვიცი იქ ყველაფერს მოყვებოდნენ. მაგრამ ისინი აქეთ ხომ მოდიან და აქაც ყველაფერს ყვებიან, ეს არის უბედურება. დიდი მადლობა აი ამ კითხვისთვის, ამიტომ მურჩევ, რომ სინდისი, ნამუსი, წესიერებას არაფერი არ ჯებია. მოდი, გასწავლი, ხო მოდიხარ, ხო გასწავლე, როცა წასვლა გინდა, როგორც მოხვედი, ისე უნდა წახვიდე, ხო უნდა ვიმეგობროთ.. რატომ უნდა დავკარგოთ ერთმანეთი და ან ჩემს კონკურენტთან რატო ყვები ყველაფერს, ხო? აი ეს ძალიან ცუდია. მადლობთ. მართალი ხართ. დიპლომატია ყოველთვის უფრო შუალედია. რა თქმა უნდა. შემთხვევაში. მადლობა თქვენ, მადლობა მაყურებლებს და წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ.